გიორგი ოვაშვილი არის ერთი ალბათ ჩვეულებრივი ადამიანი. ცოტა შეშლილი, რეალობას მოწყვეტილი. თავის სამყაროში ცხოვრები, რომელიც ძალიან ხშირად კონფლიქტში მოდის იმ რეალობასთან, რა რეალობაც ადამიანები ფიქრობენ ძირთად რო არც არის ჩვენს გარშემო. ამის გამო ხშირად უხდება ესეთი გარკვეულ გაუგებრობაში ყოფნა. აქვს ხშირად კომუნიკაციის პრობლემა გარემოსთან. ცოტა უფრო საკუთარ თავში ჩაკეტილი. ცოტა მეოცნები ალბათ. უფრო მეტად პრაგმატული. ცდილობს რომ რაღაცა თავისი სამყარო შექმნას, თვითონ მოიგონოს და მერე იმ სამყაროში ცხოვრობს. ძალიან შორეულ ბავშვობიდანვე იყო რაღაცა ჩემში, როგორც ჩანს, სურვილი ადამიანები დამეინტერესებინა ჩემით, ჩემი მონათხრობით, ან ჩემი პერფორმანსით. ან მომეფიქრებინა ისეთი რამე, რომ ადამიანები მეიძულებინა, რომ ინტერესი, ანუ ყურადღება ჩემსკენ ქონოდათ, ყურადღება მიმექცია, შეიძლება ასე ითქვას. ძალიან ადრეულ ბავშვობაში მახსოვს ჩემი თეატრიც კი მქონდა სახლში, საოჯახო თეატრი, რომელშიც პერსონაჟები იყვნენ ჟურნალი დილადან ამოჭრილი ნახატები, სხვადასხვა ცხოველების თუ ზღაპრის გმირების, რომელსაც ესე ჩვეულებრივად ვამაგრებდი ხოლმე პატარა ჯოხებზე და სკამის უკან ასეთი პლედის მიღმა ვიყავი ჩამჯდარი და იქიდან რაღაცა ჩემს პიესებს ვათამაშებდი. ეს დაახლოებით 3-4 წლის რომ ვიყავი ალბათ. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, ვაიძულებდი ოჯახის წევრებს, რომ ეს ყველაფერი დამსტარიყმენ და ეყურებინა. ანუ უფრო მეტი ინტერესი ჩემი ის იყო, რომ მათ ენახათ, ვიდრე ის, რომ მე მეკეთებინა როგორ ჩანს მაშინ. შემდეგ უკვე რაღაცნაირად, თუ არ ვწდები, უკვე 12-13 წლის ვიყავი, რომ ძალიან დიდი სურვილი გამიჩნდა უკვე ცხოვრებაშიც რაღაცა ისეთი მეკეთებინა, რომელიც ვთქვათ ადამიანებს დააინტერესებდა. ანუ უფრო გამიჩნდა სურვილი, რომ შემძლებოდა შემექმნა რაიმე სანახაობა, შემექმნა ადამიანებისთვის. და ერთხელ მახსოვს წაგვიყვანეს კინოთეატრში მთელი კლასი. ძალიან დიდი უზარმაზარი ეკრანი იყო, მახსოვს გუნდოვნად. და უჩვენებდნენ ფილმს ესე კავკასიის მთიელ მებრძოლებზე. შემდეგ აღმოაჩინე, რომ ეს ყოფილა ნიკოლო სანიშვილის ფილმი „ჩერმენი“. მაშინ არ ვიცოდი, რა თქმა უნდა. და აი იქიდან რომ გამოვედი, რაღაცა მივხვდი, რომ რაღაცა შეიცვალა ჩემში. შეიცვალა იმ თვალსაზრისით, რომ მივხვდი თურმე რისი გაკეთება მდომნია, რომ აი ამ ჩაბნელებულ დარბაზში ადამიანები, რომლებიც ხედან, მისჩერებია ან რაღაცა ჯადოსნურ ეკრანს და კიდე ხდება რაღაცა წარმოუდგენელი ამბები. ეს ცხენებით დაჭენაობენ, ეს ისინი ესრიან გმირები, ესრიან ერთმანეთს, დასდევენ ერთმანეთს. ერთანდათან გავიაზრე, რომ რა პროფესია შეიძლება ყოფილიყო ეს. და როდესაც მივხვდი და გავიგე რა იყო ეს პროფესია, ანუ ფილმის კეთების ხელოვნება, ანუ კინორეჟისურა, შემდეგ ეს გახდა რაღაცნაირად აი აბსოლუტურად დააზრებული, მყარად ჩამოყალიბებული მიზანი
ჩემში, რომლის კენაც აი იმ დღიდან დაწყებული აბსოლუტურად მიზანმიმართულად მივიღე. რაღაც ეტაპზე მივხვდი, რომ თქვა ეს არ იქნებოდა ესეთი გამართული სწორი ესეთი გზა, რომელზეც ესე ვივლიდი, მივხვდი ამას, რომ ეს იქნებოდა ურთულესი, რომ ძალიან ხშირად უნდა გადამეხვი ამ გზიდან, იმიტომ რომ ამ გზას დაუბრუნებოდი. როდესაც აი ამ ლოგიკას უკვე მივხვდი თანდათანობით, მე უკვე აღარ შემშინებია, იმიტომ რომ მქონდა ძალიან ბევრი წარუმატებლობა, მაგალითად ვერ ჩავაბარე სარეჟისოროზე, იმიტომ რომ ამის არანაირი მაშინ არანაირი საშუალება არ არსებობდა ამისი. ოცნებაც კი არ შემეძლო იმ პერიოდში, ვთქვათ, მეცადა, თუნდაც მეცადა, რომ წავსულიყავი კინოსარეჟისოროზე, იმიტომ რომ ღებულობდნენ 5 წელიწადში ერთხელ და 5 სტუდენტს, ხოლო და იქაც ახლა ხომ წარმოგიდგენიათ, რამხელა კონკურენცია იყო, რომ ამ 5 ადამიანში მოხვედრა. სხვა კრიტერიუმები უნდა დაგეკმა ყოფილებინა. მე კიდე საერთოდ არავინ არ მყავდა ჩემს გარშემო ადამიანი, რომელიც ამ სფეროსთან რაიმე კავშირი ჰქონდა თუნდაც. ყოველთვის ჰქონდა, რა თქმა უნდა, ის ეჭვი ოჯახიდან, ეს რომ მე არ ფიქრობდი სწორად, რომ არიყო ეს ჩემი გზა, ნუ დახვევით ესეთი, რომ არა შეჯდა მწყერი ხესა, ანუ ჯობშენი საქმე გააკეთო, რომელიც შეგიძლია და ასე შემდეგ. მაგრამ ცირა, მე ვფიქრობ, რომ თუ ადამიანი არის მოტივირებული, რომ გააკეთოს ნებისმიერი რაიმე, აი აბსოლუტურად ნებისმიერი რაიმე ცხოვრებაში, და თუ აქვს შესაბამისი ესეთი დაჟინებული სურვილი ამა თუ იმ საქმისა თუ ნებისმიერი საკითხისა, ადამიანს აქვს უნარი, რომ მიაღწიოს. ანუ მე ყოველთვის ვთვლი, რომ მე რაღაცა განსაკუთრებული კი არ შევძელი, ან მე შევძელი და სხვა ვერ შეძლო. არა, მე ვფიქრობ, რომ მე აღმომაჩდა უბრალოდ უფრო მეტი სურვილი და უფრო გააზრებული სურვილი, რომ მეკეთებინა ის, რაც მინდოდა. ანუ მე ვლო იმ გზაზე, რომელიც გზაც ვიცოდი, ჯეროდა, რომ მიმიყვანდა იქ, სადაც საბოლოო ჯამში იყო ჩემი მიზანი. ეს იყო 90-იანი წლების დასაწყისი, საკმაოდ რთული პერიოდი, როგორც იცით, ამ დროს რაც ხდებოდა ქვეყანაში. თითქმის შეუძლებელი იყო რაიმეს გაკეთება მაგ დროს. ჩვენ აი აქვე რუსთაველზე ვსწავლობდით თეატრალურ ინსტიტუტში და ქუჩაში ომი იყო, თბილისის ომი, მაგრამ ჩვენ რაღაცნაირად ვახერხებდით, რომ ლექციებზე მაინც ყოფილიყავით. ჰქონდა აგრეთვე სახელოსნო ძველ კინოსტუდიაში აღმაშენებელზე, სადაც ფაქტობრივად ის იყო ჩვენი სახლი და 24 საათის განმავლობაში რეჟიმში ჩვენი, თქვა და აი ამ სახელოსნოში რეალურად ჩვენ მუშაობდით. მე გავაკეთე მაშინ ეს ჩემი პირველი პატარა მოკლემეტრაჟიანი ფილმი, რომელსაც ერქვა ძალიან პატარა ამბავი. ეს იყო სულ 10 წუთიანი სურათი და ჯერ კიდე მაშინ, აი მაშინაც კი უფრო სწორად იყო იმის საშუალება, რომ თქვათ სტუდია დახმარებოდა, უამრავი სამუშაო ჩვენ სტუდენტები ვაკეთებდით აბსოლუტურად ყველანაირი ფინანსების გარეშე, იმიტომ რომ სტუდია გვაძლევდა, კინოსტუდია ქართული ფილმი გვაძლევდა, კინოფირს გვაძლევდა, გადამღებ ტექნიკას, განათებას და ასე შემდეგ. დღეს ეს რაღაცები შესაბამისად ცოტა გართულდა, ამიტომ თვითონ მე მახსოვს, რომ ამ ფილმზეც კი ჩვენ გქონდა, ვიყავი მეორე კურსის სტუდენტი და ჩვენ გქონდა ორკვირიანი ექსპედიცია, დღეს რომ გააკეთო ორკვირიანი ექსპედიცია, წარმოუდგენელია, წაიყვანო ჯგუფი და ამუშაო. მითუმეტეს იმ დროს, როდესაც წარმოგიდგენიათ, პურიც კი არ იშოვება, მაგრამ შენ ამას ახერხებ.
ეს ფილმი მე ვფიქრობ ეს იყო რაღაცნაირი ესეთი პირველი გადაგმული ნაბიჯი, სერიოზული გადაგმული ნაბიჯი, სადაც ფილმი ასე ვთქვა რაღაცა უკვე ჩამოყალიბებული იყო როგორც ესეთ მცირე ტიპის, მაგრამ მაინც პროდუქტი შეფუთული იყო, რაღაცა ისტორია, პერსონაჟები, იყო დრამატურგია და ასე შემდეგ. ეს გახდა რაღაცნაირი ბიძგი, აი თქვა ჩემი უკვე შემდგომი ნამუშევრების და მე რაღაცა როდესაც ვფიქრობ ხოლმე რომ აი რა იყო საბაზისო, საიდანაც დავიწყე, ალბათ ეს იყო ეს ძალიან პატარა ამბავი. მე მახსოვს რომ პედაგოგი მყავდა, საკმაოდ კარგი პედაგოგები მყავდა, რა თქმა უნდა. მე დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩემს ოსტატებს, ესენი იყვნენ ნოდარ მანაგაძე და ბუბა ხოტივარი. შემდეგ დრამატურგიაში მყავდა ერლო მახლედიანი, რომელმაც რა თქმა უნდა ძალიან ბევრი შემძინა პროფესიაში, დრამატურგიაში. და ყავდა რეჟისორის პედაგოგი ასევე არმაზ ბურნაძე, რომელსაც როდესაც მიუტანეს რაღაცა სცენარი, წაიკითხა და მე დამიძახა პირველ თუ მეორე კურსზე ვიყავი და მოდი ახო. თან ახლა არც ვიღაცა სტუდენტები ვარ და მოდი ახო, ეს რა არის? ახლა ეს ხო იცი რა უნდა გააკეთო? ეს დაახვიეო. და ბაკენ დაახვიე საერთოდ და შენ ხარ ეს რა არის? წადი ახლა დაწერე რამეო და მოიტანე. ნუ ძალიან შევწუხდი, მართლა დავჯექი რაღაცა, მართლა თავი გავანძრიე რაღაცა, დავწერე, მოვიტანე და სანაცვლო ასე ვთქვათ. და არმაზმა თქვა რომ კარგიო, ახლა მე შენთან ერთად წამოვალო გადაკებებზეო და შენთან ერთად ვიქნები, გოცი, აი ესო გასაგებია. ანუ დღეს შეიძლება ვიღაცა ესე არც მოიქცეს, თუნდაც იმიტომ რომ სტუდენტს არ აწყენინოს ასე ვთქვათ და ძალიან ცუდიც გააკეთოს, ხო? მე ამიტომ ძალიან მადლობელი ვარ ჩემ პედაგოგებს, რომ ხშირად იყვნენ ესეთი პირდაპირები, რაც ყოველთვის მეხმარებოდა, რომ ხიზლად ყოფილიყავი. შემდეგ ამას მოყვა, ნუ ეს ყო ჩემი სადიპლომო სურათი ვაგონეტი, რომელმაც უკვე გარკვეული საერთაშორისო აღიარებაც მოიპოვა საერთაშორისო ჯილდოები, იმ დროს ეს ცოტა რთული იყო გაღწევა აქედან, მაგრამ აი რაღაცა ალბათ ბედმა გამიყიმა, რომ რაღაცა გავაღწია აქედან იმ სიტუაციაში. მე იყო ძალიან დიდი პერიოდი, სტაგნაციის პერიოდი, როდესაც ვერაფრის გაკეთებას ვეღარ ვახერხებდი. იმიტომ რომ არანაირი საშუალება აღარ არსებობდა საერთოდ ქვეყანაში. და მე მეთქვი რომ ნუ აზრი აღარ აქვს, მე უნდა წავიდე ამ ქვეყნიდან. და გავემგზავრე შეერთებულ შტატებში, ეს იყო 1999 წელი, როდესაც ვთქვი რომ მე ამ ქვეყანაში აღარ დავბრუნდა. იმიტომ რომ აქ ვერ ვაკეთებ ვერაფერს, მიზეზი იყო მხოლოდ ეს, რომ მე ვერ ვაკეთებ, მე არ შემიძლია ჩემ პროფესიაში რაიმე გავაკეთო. და სხვადასხვა ის ძალიან გამიმართლა, ძალიან მცირე ხანში მოვხდი ისევ კინოსფეროში, მოვხდი ძალიან კარგ დიდ პროექტში, გადამღებ ჯგუფში. და თითქოს რაღაც სულ სხვა მიმართულებით უნდა წასულიყო ჩემი ცხოვრება, ვთქვათ, იქ უნდა გამეგრძელებინა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ერთი წლის შემდეგ შემთხვევით დავბრუნდი იმ საქართველოში. უბრალოდ დავბრუნდი, რაღაცა გადაღებებზე გამოცხადდა. 2-3 კვირიანი შუალედი, იმიტომ რომ ძალიან ცხელოდა, არიზონას შტატში ვიღებდით და პროდიუსერებმა ასე გააჩერეს ჯგუფი ცოტა ხანი და მე წამოვედი, ვეღარ წავედი უკან, იმიტომ რომ ვეღარ მივიღე ვიზა. იმ მოტივით რომ მე იქ მუშაობა დავიწყე. დავრჩი და აი მერე უკვე მივხვდი რომ მე თანდათან მივხვდი რომ ისევ ამ ქვეყანაში უნდა მეკეთებინა, ანუ ჩემ ქვეყანაში უნდა მეკეთებინა ჩემი საქმე. დღეს რა თქმა უნდა არ ვნანობ ის რაც მოხდა. მე დღეს ვფიქრობ რომ შემიძლია ვიყო ჩემს ქვეყანაში და ისე ვაკეთო ჩემი საქმე და ეს ძალიან დიდ კმაყოფილებას მანიჭებს.
რა შეلودები ახლა? აბა. წავიხდით. А ты куда? Внук мой, внук. А, внук? Да, внук мой. Понятно. А ты что везешь, бабуся? Мука, сынок, мука. Ну ладно, плати 100 рублей. Пожалуйста. А это чей? Это мой сынок, мой. Мой мешок. Тогда гони еще 200. Нету больше, сынок, нету. Тогда выгружай. Откроешь шлагбаум, а? Пусть сперва заплатит. У нее нету денег, слышишь? Нету. Давай я открою. Прошу тебя. Тогда ты заплати. Мне все равно. У меня тоже нету, слышишь? Нету у меня тоже. Прошу тебя. Открой шлагбаум. Уйди, бля! Смотри, не ругайся. Уйди, говорят! Не надо, Ваня. Ну, ну твою мать, сука! Ես արդ ձալիան խանգձլիվի գսա, ասետ իմ տանջվելի խանգձլիվի գսա, ռոմ ռոդիս միատգեպի իմ շեն թեմաս, ռոմ էլց ռիալ ուրատ գինդարում գաղակետ։ Ինտոր արսևովս ուամրավի թեմա, ուամրավիս այն տերսու թեմա, իծի ուամրավի իստորի, արսևովս ուամրավի թունդած լիտերատուրա, ռոմելից բոլոզդաբոլու շեգիցլի է այի գորաղացա գամարդուլի, ռոմելից մոգցոնստա իմ ուշավոմագրամ ասեղ է խանգձիլի պրոցեսի, նաբիչ-նաբիչ, ձեպնա, կլևա, բևրի էչոևի, ուկան դաբրունևա, այսև ծինց ասուլա դա ասեղ եմ դեկ, մագրամը սաբլոջամշիս ռազը ծարունդավի մուշավով, բոլո վերսիա մայնց, այդ թունդած սենարի արիս դասրուլ է բուլի, ուկա խոյլապերի դամտքից է բուլի, մի ուջետից մոպով է բուլի, միտորով խոյլաս խոյլապերի մոցոնց, ագրամ սաբոլոջամշ մեկադասաղ է մոյդանձի արգավ դիվար, թու արդավջեքի դա արգավակ, եթե չեմի վերսիա սենարիս, իմ բոլո վերսի իտան։
ეს საკუთარი ვერსიის გაკეთება კიდე არის ძალიან კიდევ ერთი ურთულესი ეტაპი ჩემთვის უკვე პირადად, იმიტომ რომ მე ვრჩები უკვე აბსოლუტურად მარტო, იმიტომ რომ სცენარისტი უკვე ჩემს გვერდით აღარ არის. იმიტომ მე მინდა რომ უკვე ყველაფრისგან გავთავისუფლდე, ყველასგან გავთავისუფლდე, ავიღო, დავიტოვო ის, რაც სცენარისტმა მოიტანა და ვფიქრობ რომ ნამდვილად ჩემია, მაგრამ გავთავისუფლდე იმისგან, რაც ფიქრობ რომ არ არის ჩემი. და ასევე დავამატო ის, რაც ფიქრობ რომ კიდე უნდა კიდევ ჭირდება ვთქვათ ამა თუ იმ თემას თუ ისტორიას. რა თქმა უნდა, ახლა ლიტერატურული სცენარი, რომელსაც სცენარისთან აკეთებ, ის ესეთ საკმაოდ ისეთია, მსუყია, იმიტომ ყველაფერია შიგნით. მეტია აღწერილობაც, მეტია დიალოგიც, მეტია ანუ სცენარი, ლიტერატურული სცენარი უფრო არის საპრეზენტაციო ფორმის, რომელიც შენ უნდა წარუდგინო ამა თუ იმ დამფინანსებლებს თუ შენს პროდიუსერებს, რომ ისინი უფრო მეტად დაინტერესო, ხო? მაშინ არის რაღაცა უფრო ყველაფერი. მაგრამ მე ვიწყებ ამის უბრალოდ ასე გაწურვას, რათა დავტოვო ის მინიმუმი, რომელიც რეალურად ვთქვათ, ვფიქრობ, რომ არის საკმარისი იმისთვის, რომ შენ სათქმელი თქვა და არ დატოვო არაფერი ზედმეტი. აი, არაფერი ზედმეტი. აი, ანუ ყოველთვის ამის გამო ყოველთვის მიწევს რაღაცა ესეთი ბეწვის ხიძე სიარული, იმიტომ რომ ერთ ფეხს იქით გადააცდენ თუ არა უკვე დაღუპული ხარ, აქეთ გადმოაც და ასე ხარ დაღუპული, ან ისე ხარ დაღუპული. ამიტომ აი, არ ვიცი, ალბათ ესა მიზეზი, რომ ჩემ ფილმებში ვთქვათ, ემოციები ყოველთვის სადღაც შორსაა, სადღაც მოცილებულია ეკრანიდან, სიღრმეში ცდილობ რომ დავმალო, მიუმალო და ეს არ მოვიტანო თქვათ მაყურებლამდე ესეთი ინფორმით, რომ აი ყველაფერი გასაგებია. ან მე მინდა რომ ყველაფერი გითხრათ. არა, მე ყოველთვის ამბობ რომ მე ყველაფერს არ გეტყვით. მე არ ვეტყვი. მე მინდა რომ თქვენ მიგახვედროთ რაღაცეები და არ გითხრათ, გახსნათ, იმიტომ რომ მე მინდა რომ თქვენ იყოთ ჩემი პარტნიორები და არა აყურებლები, რომლებიც დასხდებით, მეტყვით რომ მე ფიქრი არ მინდა და ახლა დამიღეჭე რაღაცა და წერტილები დამისვი და სასვენი ნიშნები. ეს არ არის რაღაცნაირად ჩემი გზა. მაგაში ინტერესს მე ვერ ხედავ. ამიტომ არის ყოველთვის რაღაცა ღია დარჩენილი. ღია იმ თვალსაზრისით, იმ გაგებით, რომ მე ყოველთვის ტოვებ რაღაცას, რომ მოდი შენ გააგრძელე ეს ამბავი. შენ გაძლევ ამის საშუალებას, იმიტომ რომ ეს მსიამოვნებს. მე არ მინდა რომ შენ წერტილი დაგისვა და გითხრა რომ ეს იყო, ეს არის ესე და მორჩა. ესე არასოდეს არა ცხოვრებაში, მით უმეტეს ჩვენ არასოდეს არ გვაქვს წერტილი, ხო? შეიძლება იყოს მრავალ წერტილი, ან გრძელდებოდეს და გრძელდება კიდევაც, ხო? ყველაფერი. ანუ ასე როგორ ისტორია დაიწყო, დამთავრდა და წერტილი დავსვით, მე ეს თხრობა ცოტა ვფიქრობ რომ ეს არაა ჩემი თხრობა. სახიობები ხო ფაქტობრივად იმ რაღაც სამყაროს ნაწილი უნდა გახდნენ, რომელსაც შენ ქმნი. თვითონ სამყარო, რომელსაც ცდილობ შექმნა, უამრავი სხვადასხვა კომპონენტისგან შედგება, ხო? ყველა კომპონენტი კინოში არის ძალიან მნიშვნელოვანი, აბსოლუტურად. დაწყებული სცენარიდან, დამთავრებული თუნდაც ფერით და ან თქვა თმები როგორ აქვს შეკრული შენს პერსონაჟს, ხო? ყველაფერი უნდა გახდეს ერთი მთლიანობის ნაწილი. ერთ მთლიანობაში, ერთ ჰარმონიაში უნდა არსებობდეს. აქედან გამომდინარე, პერსონაჟები ჩემთვის არის ყოველთვის გადამწყვეტი, ერთ-ერთი გადამწყვეტი კომპონენტი, რა თქმა უნდა. და ამიტომ ამასაც ძალიან დიდი სიფრთხილით ვეკიდები. ვცდილობ, რომ ყოველთვის მოვძებნო მაქსიმალურად მიახლოებული ადამიანები იმ სახეებთან, რომელიც ჩემში არსებობს. ამიტომ ის რომ ვთქვათ მე ვეძებ მაინც და მაინც არაპროფესიონალებს, ეს ვთქვათ ვფიქრობ რომ ეს არ არის მართალი. მე ვეძებ უბრალოდ მაქსიმალურად მიახლოებულ ტიპაჟებს იმათან, ვისაც მე იმ მომენტში ვხედავ ჩემ თავში. ის შეიძლება აღმოჩნდეს პროფესიონალი, ან აღმოჩნდეს არაპროფესიონალი. რა თქმა უნდა, უფრო ხშირად ისინი არ აღმოჩნდებიან პროფესიონალებში, იმიტომ რომ პროფესიონალებში არჩევანი არის მცირე, ისინი ცოტანი არიან, არაპროფესიონალები ბევრნი არიან უბრალოდ და ალბათობის თუ რაღაცა ლოგიკით ხშირად ეს ტიპაჟის აღმოვაჩენთ ხოლმე არაპროფესიონალი. მაგალითად, იგივე ბავშვები პროფესიონალებში მათ ძებნა, ხო, ისედაც და ასედაც არ ხდება. საბოლოო ჯამში ეს ადამიანები, რომლებიც მოდიან ამ
ისტორიაში და ხდებიან მათი გმირები უკვე ასე შემდეგ მაყურებელს უნდა დაუტოვო ხო იმის განჯის უფლება რამდენად გახდნენ ამა თუ იმ სამყაროს ორგანული წევრები თუ არიან გარკვეულად ამოვარდნილები იმ სამყაროდან იმ ისტორიიდან რომელშიც მე ისინი მოვიყვანე. მე სანამ თქვა და ამ ფილმზე სანამ მოვიყვანდი ჩემს ოპერატორს რომელმაც გადაიღო ფილმი, რამოდენიმე ოპერატორი თან ჰქონდა თანამშრომლობა ამ ფილმზე, მათთან დაიწყე მუშაობა, შემდეგ ეცრა ვიწყებდი რაღაცა მომენტამდე მუშაობდით არა გადაღებაზე, არამედ მომზადების პერიოდში, შემდეგ ხვდებოდი რომ არასწორ გზას ვადგავარ. ასე რომ დაახლოებით ვთქვათ LMR რაგალიმდე რომელმაც ეს ფილმი გადაიღო, მე მქონდა ძალიან აქტიური განხილვა და საუბარი. როგორც მინიმუმ 3-4 თუ მეტთან არა, ძალიან მაღალი დონის პროფესიონალთან. ნუ სოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე დღეს მაგალითად ძალიან მაღალი დონის ოპერატორებთან. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ ვიცი, ბოლოს მაინც აი ამ ადამიანში აღმოვაჩინე ის და ესიც იყო ხანგრძლივი პროცესი, ეტაპი, იმიტომ რომ იცი რა, ესეც რაღაცნაირი შერჩევის პროცესია, კასტინგია თუ აი როგორ ცხოვრებაში შენ ხომ არ შეგიძლია ვთქვათ ადამიანი მოგეწონოს და ერთჩიო და მორჩა ვთქვათ, ანუ თუ ეს ადამიანი ბოლომდე არ გახსენი, მე არ მაქვს უფლება, მოდი ესე ვთქვათ, თუ არ გავხსენი ბოლომდე ჩემთვის საინტერესო, თუ არ აღმოვაჩინე და არ დავწმუნდი ამა თუ იმ ადამიანში, მის მაგალითად მას ჩავაბარო ესა თუ ის ფუნქცია აი ამ ფილმის შექმნის დროს. მაგალითად შენ ხომ შენ შვილთან ვერ შენ რაღაც შვილთან ხო ყველას ხოლმე მიუშვებ ასე თქო რა, მაგალითად შეიძლება რაღაცა მით რა ეს არის შესანიშნავი ძიძა, მაგრამ შენ ესე ბრმათ არასოდეს არ მოყავს და არ აბარებ შენ შვილს და სადღაც მიდიხარ ხო, ანუ დაახლოებით ასეთი განცდაა, რომ არ გინდა რომ ვიღაცამ ხელი შეახოს ამას, თუ ის არ არის ღირსი ბოლომდე დარწმუნებული არ ახარ რომ ის არის ის ვინც უნდა ვთქვათ მოვიდეს და აი ამ შენს სამზარეულოში ჩაერიოს. ამიტომ ეს ადამიანი ვთქვათ რომელმაც გადაიღო ახლა ეს ფილმი, მე ის აღმოვაჩინე ჩემთვის და ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა რომ ყოველი მომდევნო დღე იყო უფრო მეტი და მეტი აღმოჩენის და დარწმუნების აი გზა ჩემთვის რომელიც მასთან ერთად გავიარე და მე ვფიქრობ რომ მე ვიპოვე ადამიან რომელთანაც მაგალითად სიამოვნებით კიდევ ვიმუშავებ. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია კინოში, როდესაც შენ ხარ იმ ადამიანის გვერდით რომლისაც გჯერა და საბოლოო ჯამში ვფიქრობ რომ ეს კი არის ყო რაღაც ერთჯერადი შენი თანამშრომლობა, შენ გინდა გაქვს სურვილი რომ გააგრძელო ურთიერთობა მასთან. მე ასე მასწავლეს ჩემმა პედაგოგებმა რომ კინო არის ვიზუალური ხელოვნება, რომ
кином унда моквес экранидан визуалурат унда гитхрас тависи саткмели მე სიტყვას ვიყენებ მხოლოდ მაშინ, როდესაც ვფიქრობ, რომ ამ მომენტში სხვა გამოსავალი არ არსებობს უბრალოდ და ეს ამ კომპონენტი უნდა შემოვიდეს სიტყვა, იმიტომ რომ რაღაცა ამ მომენტში სხვანაირ გადაწყვეტას უკვე ვეღარ პოულობ. მხოლოდ აუცილებელ შემთხვევაში მოდის სიტყვა. მე არ მომწონს მაგალითად კინოში როდესაც ადამიანები საკუთ ხშირი ესეთი ხანგრძლივი დიალოგი, ესე იგი თავების მონაცლეობა მონტაჟში, ეუბნება პასუხობს, ეუბნება პასუხობს. კი, შეიძლება ასე მოყვე ისტორია. თქვა, შეიძლება ასეთ ფილმი მე ვნახო და მომეწონოს კიდევაც და ყველაფერ, მაგრამ მე მგონია, რომ აი ჩემში ისედაც ალბათ რაც არის ჩემი შტაბეჭდილებები, ჩემი ხედვა, ჩემი აღქმა ზოგადად გარემოსი ეს არის მხოლოდ ვიზუალური. მაგალითად მე ვატყობ, რომ მე ძალიან წუხდები, როდესაც ვხვდები საზოგადოებრივ სადაც ადამიანები ლაპარაკობენ. უკვე ეს იმდენად უცხოა ჩემთვის, მაგალითად ვერ ვიტან ვერანაირ თავყრილობებს, იმიტომ რომ ადამიანები ლაპარაკობენ. მე არ შემიძლია ვიდგე და უსმინო ადამიანებს ხანგრძლივად, რომლებიც მე ლაპარაკებიან უბრალოდ. ან მე ველაპარაკოვინ ეს. მგონია მე რო ველაპარაკო, მგონია რომ ყველას ვაწუხებ. ამიტომ ეს არის რაღაცა გარკვეული ის ჩემში ბარიერი, რომელიც ვცდილობ, რომ ადამიანებს ძალიან ცოტა ველაპარაკო, რომ არ შევაწუხო. ალბათ იმიტომ, რომ მე ვარ ასეთ, ხო? აი ალბათ ეს რაღაც ეს ფაქტორები ქვეცნობიერად მე ეკრანზეც გადადის, რომ თქვა, რატომ უნდა ლაპარაკობდნენ ადამიანები? თუ ადამიანებს ერთმანეთს არ ესმით, სიტყვის გარეშე, ისინი ვერცერ შემთხვევაში სიტყვით ვერ გაიგებენ, ხო? და თუ ესმით სიტყვის გარეშე, მაშინ რაღაც საჭიროა ლაპარაკი. რაღაც საჭიროა სიტყვები. მე ყოველთვის აი ეს მინდა ვთქვა, რომ რაღაც საჭიროა სიტყვები, როდესაც ჩვენ ისედაც ძალიან კარგად გვესმის ერთმანეთს, ხო, ადამიანებს. მე მაგალითად აი მაქვს ძალიან დიდი სურვილი გადავიღო ვთქვა ფილმი, ვთქვა ძალიან დიდ სიყვარულზე, სადაც წვილი საერთოდ არ ელაპარაკება ერთმანეთს. საერთოდ, იმიტომ რომ არ ჭირდებათ მათ ეს. არ არის საჭირო, რომ მათ ერთმანეთს რაღაცა უთხრან. ალბათ ჩემი კინო არის ადამიანზე. მთავარი სამიზნე, მთავარი კვლევის ობიექტი. მაინც მე ვფიქრობ, რომ არის ჩემთვის ადამიანი. ანუ пошли. Ну как тебя зовут? Ты что, не понимаешь по-русски? Ты что, мальчик, не мой? Ты что стоишь? Давай, раздевайся. И садись. Иди, иди. Садись. Кушай, не стесняйся, кушай. Зита! Арицустате. И жахаучку нагё картам дай. Ткорчама. Ай, хэсэгу. Ткорчал хацой. Киви дай кит. Киви дарбен. Цнария. Ерэ яхт зимге.
Дискабар я хочу, да что с тобой? Мама, радухас. И усход, вам же не дур. Урки у цену ищталар. Барай баса вода. А ешта дур. Пхашероб. Це супеки у харки. И сосуда. Абриома. Снабала дыщерцы, кто упуя лахшат нарья. А карта сойну ты шпайге. Слушай, парень, на этой войне я сына потерял, единственного сына. Я хазом, Таур, юхо, а какие я хазом. Джахадак купхавасам херехче. Царство ему небесное. Пей, ты тоже. Я схоп, Таур. Аримакяна, ты хочу. Ах, ты дур, царство. Пей, тебе говорят. Пей. Sad mi dihar, biđošen. Sad sa hol masem šir. Odiš, aj da vlio da mere mega gacile. Festival je si se ti adgilija sadac, cirta da modis si se ti ma urebel, romen sa realgrad kinoa interesebs. Realgrad modis kinos ma urebel. Anu, mas, ak supe garko je uli, amoc dileba da codna kinos, rogorca seti.
მე ამ შემთხვევაში არ საუბრობ სანახაობას, იმიტომ რომ თქვა კინოფესტივალი ყოველთვის ცდილობს აჩვენოს რაღაცა კარგი გაგებით კინო და არაჩვენოს თქვა სანახაობა მხოლოდ, ხო? ამიტომ მაყურებელი რომელიც მოდის, მას უკვე გარკვეულად მომზადებული მაყურებელია, ამიტომ მან უკვე განწყობილია, მან იცის რომ ის ვერ მივა, ის ვერ ნახავს თქვა რაღაცა ბლოკბასტერს, ან გასართო ფილმს, ან რაღაც. მან იცის რომ უნდა ნახოს ის რასაც ქვია კინო. აქედან გამომდინარე, ისინი ძალიან ახლოს არიან ჟიურის წევრების ცოდნასთან გარკვეულად, ხო? მე მაგალითად სიმართლე გითხრათ, კი, როგორ არ შემოხვედრია ესეთი სიტუაციები, როდესაც თქვა აზრი გაიყო და თქვა ჟიურის გადაწყვეტილებისგან ძალიან განსხვავებული იყო თქვა აუდიტორიის აზრი საბოლოო ჯამში, ესეთი რამეებიც ხდება, მაგრამ ძირითადად მე მგონია მაინც რომ ზოგადად აზრი კარგზე, უკეთესზე მაინც ძირითადად ემთხვევა ხოლმე ძირითადად თქვა ჟიურის და მაყურებლის. ჟიური რა თქმა უნდა არის ძალიან სუბიექტური, ყოველთვის სუბიექტური, არ არსებობს ობიექტური ჟიური, ხო? ისინი წყვეტენ თავისი ხედვით, იმ კონკრეტული სიტუაციით და კიდევ რაღაც ფაქტორების გამო. ხოლო მაყურებელი მგონი უფრო მეტად თავისუფალია ამ სიტუაციაში, მაყურებლის არჩევანი უფრო თავისუფალია ვიდრე ჟიურის არჩევანი. აქედან გამომდინარე, მე უფრო მეტად ყოველთვის ვენდობი მაყურებელს. და ყოველთვის ვიძახი, რომ მაყურებელი არის პირველი ინდიკატორი აბსოლუტურად და არა ის, რომ ფილმი ამა თუ იმ ფესტივალზე ამა თუ იმ ჟიურის მიერ ღებულობს ჯილდოს ან ვერ ღებულობს. კინო ეს არის თუმცა სათქმელია, კინო ძალიან ბევრი რამეა. კინო ეს არის ალბათ ცდელობა, რომ მოყვე ადამიანების ისტორია ისე, როგორც შენ გინდა რომ იყოს, ან როგორც შენ გინდა რომ მოუყვე ადამიანებს. კინო არის მცდელობა ალბათ შენი სამყარო, საკუთარი სამყაროს შექმნისა, რომელ სამყაროშიც გინდა შემდეგ მოიყვანო სხვა ადამიანები და გახადო შენი თანამოაზრენი. მიანიჭო მათ, გადაცე რაღაცა ემოციები. ნებისმიერი ემოცია, ნებისმიერი ემოციის გადაცემაც კი თუ ახერხებ, ეს უკვე კინო. და ეს უკვე არის ჩემი აზრით, ეს უკვე ღირს იმათ, რომ რაიმე აკეთო თქვა ამ სფეროში. კინო არის რაღაცა ძალიან ლამაზი სამყარო, რომელიც სამწუხაროდ ძალიან აცდენილია რეალობას. მაგრამ ცდილობს, რომ რეალობა, ის რეალობა, რომელიც ადამიანს აინტერესებს, ცოტა გაულამაზოს და უფრო მეტად გასაგებად მოუტანოს ეკრანით.
ари дзусто. Дзусто умбазой. Ажа, абна ялан. И халаши. Узурцу. Ило ухузи. Дзусто уги хаздурувам. Узусто девара. Я соу вара уйхвац. Учертинч. Умшан. Юхци. Арик чахаза. Чаха дагу вара. Ишпа вара. Ну чаха дагу уважау ба хазар боя. Итапа, сколько тебя будет? Ворайда, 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 райда, рей! Акров. Акров, акров. Умцуван. Ариабны, отзиес, яшхаку, и ну хазай. Давай, гукалай, хиха. Ой, шаратун!